ყველაზე გავრცელებულ შეთქმულების თეორიებზე და რამდენადაა ეს დაკავშირებული რუსულ ჰიბრიდულ ომთან. სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ევრონიუს ჯორჯიას კითხვებს უპასუხებს JOKH-ის მკვლევარი და ყოფილი დიპლომატი ნიკოლოზ ხატიაშვილი. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თავდაპირველად მინდა დავიწყოთ საუბარი, მე ვიცი რომ თქვენ გააკეთეთ კვლევა, ნარკვევი და დაბეჭდეთ ეს ერთ-ერთ ანალიტიკურ გამოცემას დააბეჭდინეთ. რას წარმოადგენს რუსეთის ჰიბრიდული მოქმედებების ჭრილში და საინფორმაციო ომის წარმოების პროცესში, სწორედ ეს შეთქმულების თეორიები, რომელსაც ვხედავთ მსოფლიოში? დიახ, ზოგადად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ შეთქმულების თეორიებზე, ხო, ანუ ეს არ არის რაღაც ახალი მეთოდი რუსეთისთვის, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან, ხო, რუსეთი აქტიურად იყენებდა შეთქმულების თეორიებს თავისი, ასე ვთქვათ, სტრატეგიული მიზნების მისაღწევად და იყენებდა ამას როგორც თავის საინფორმაციო, ასე ვთქვათ, იარაღს. მარტივი მაგალითები რომ მოვიყვანოთ, ხო, ანუ რუსეთის ამოცანა არის ხოლმე ძირითადად, ნუ ორ ნაწილად გაშალოს ეს საინფორმაციო ომი, ეს ასე ვთქვათ, შეთქმულების თეორიები. ერთი მიმართულება არის ქვეყნის შიდა აუდიტორია, იმისთვის რომ ვთქვათ, მოახდინოს თავისი საზოგადოების კონსოლიდირება და ამას აკეთებს რეალურად თავისი რეჟიმის შენარჩუნებისთვის. იგივე ხდებოდა საბჭოთა კავშირის დროსაც, როდესაც ვთქვათ, ხდებოდა დემონიზება დასავლეთის ამერიკის, როგორც ვთქვათ, მტრული ძალა, რომელიც ასე ვთქვათ, ცდილობდა საბჭოთა კავშირის დანგრევას, დაშლას და ასე შემდეგ. ასევე მეორე მსოფლიო ომიც რო გავიხსენოთ, ხო, ანუ მაშინ საბჭოთა კავშირსა და ნაცისტურ გერმანიას შორის ომის დროს ასევე იყო ძალიან ძლიერი იდეოლოგიური ომი და მაშინაც ეგრეთ წოდებული სვიშჩენაია ვაინას ეძახდნენ მაგას, როგორც ვთქვათ, რაღაც საღვთო ომი, რომელშიც საბჭოთა კავშირს უნდა გაემარჯვებინა, ხო და შესაბამისად, აი ეს შეთქმულების თეორიები ძალიან ისე კარგად მუშაობს და ეფექტურად მუშაობს რუსულ საზოგადოებაზე. მეორე მომენტი არის ის, რომ აი ამ შეთქმულების თეორიებით რუსეთი ცდილობს გარკვეულწილად დასავლეთის დემონიზებას და მის წარმოჩენას როგორც ვთქვათ, რაღაც მტრულ ძალად, რომლის მიზანიც არის, ვთქვათ, რუსეთის წინააღმდეგ ომის წარმოება, იგივე ნატოს მაგალითი რო ავიღოთ, ხო, ანუ ნატო რუსეთის გაგებით ნატო არის ორგანიზაცია, რომელსაც სურს რუსეთთან დაპირისპირება, ომი და შესაბამისად ამ კონტექსტშიც ის აქტიურად იყენებს ამ თეორიას. შესაბამისად, ხო, ეს კონსპირაციული თეორიები გახდა რუსეთის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იარაღი თავისი ჰიბრიდულ ომში და ამას ყოველდღიურად აქტიურად იყენებს. ეს არ არის რაღაც ახალი, ამას ასევე ისტორიული კონტექსტი აქვს, როგორც არა რუსეთის არამედ სხვა ქვეყნებშიც და აქედან გამომდინარე, ეს არის მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაზეც დგას, ვთქვათ, რუსეთის საინფორმაციო ომი. როგორც ახსენე, ამას აქვს შეთქმულების თეორიებს საკმაოდ დიდი ისტორიული ფესვები და არ შევჩერდები თქვენს ყურადღებას არ შევაჩერებ ისტორიის მაგალითებზე. უბრალოდ რომ საუბარი გავაგრძელოთ ეგრეთ წოდებულ deep state-ზე, ამ ღრმა სახელმწიფოს იდეაზე, საიდან იბადება ეს იდეა, როდის იბადება და რას გულისხმობს შინაარსი? ხო, უშუალოდ ტერმინი deep state შედარებით ახალი არის, თუმცა deep state-საც გარკვეულწილად ორი აღქმა აქვს რა, ერთი არის უფრო დასავლური აღქმა, მეორე არის უფრო რუსული აღქმა. ეხლა დასავლური აღქმით ხო deep state-ი არის უფრო რაღაც კონკრეტული ორგანიზაციები ან ადამიანების ჯგუფები, რომლებიც ფარულად მართავენ მთავრობებს, ეს შეიძლება იყოს ორგანიზაციები, შეიძლება იყოს კომპანიები და ასე შემდეგ ხოლო მეორე განმარტებით, რაც უკვე უფრო რუსულ, ასე ვთქვათ, განმარტებას წარმოადგენს, ეს არის რაღაც გლობალური ორგანიზაცია, რომელიც ცდილობს, რომ მსოფლიო პოლიტიკური პროცესები წაიყვანოს. მარტივად რო ვთქვათ, ამის მაგალითები ჩვენ გვქონია ადრეც, მაგალითად აი ილუმინატები, მასონები, ხო, ანუ ზუსტად ესეთი სტილის ორგანიზაციას წარმოაჩენს deep state-ს რუსეთი, რომელიც ებრძვის რუსეთს, მის მოკავშირეებს და ძირითადად ეს გამოიყენება დემოკრატიული სახელმწიფოების წინააღმდეგ და ისინი მოიაზრებიან ხოლმე deep state-ის წარმომადგენლებად. ასევე დიდი კომპანიებიც რო ავიღოთ, იგივე Rheinmetall, იგივე BlackRock-ი, იგივე ვთქვათ. ბოინგი ხო, ყველა ეს კომპანია რაღაც ნახსენებია ხოლმე ხშირად როგორც deep state-ი, რომელიც გარკვეულწილად სერიოზულ გავლენას ახდენს გლობალურ პოლიტიკურ პროცესებზე და აქედან გამომდინარე ეს პროცესები მიმართულია რუსეთის მიმართ და რუსეთი საზოგადოებაში გამოჩნდება როგორც აი ასე ვთქვათ ამ deep state-ის წინააღმდეგ დამცავი ქვეყანა და სწორედ ეხლა ჩვენ ვიცით ზოგადად პოლიტიკურ მეცნიერებებში, რომ როდესაც ავტორიტარულ რეჟიმებს უნდათ ხალხის ასე ვთქვათ მობილიზება თავისი მხარდამჭერების, ისინი ქმნიან რაღაც მტრის ხატს და იმის ირგვლივ ხდება, როდესაც ხალხი ხედავენ, რომ ქვეყანა დგას რაღაც კონკრეტული საფრთხის წინაშე, ხო, ეს საზოგადოება ახდენს კონსოლიდირებას. იგივე ომიანობის პერიოდშიც ხო ჩვენ ვხედავთ, რომ ძირითად შემთხვევებში ადამიანები იკრიბებიან, კონსოლიდირებას ახდენენ და მხარში უდგებიან მთავრობას და ზუსტად იგივე პრინციპი მოქმედებს, ოღონდ ამ შემთხვევაში ეს არის რაღაც უხილავი წარმოსახვითი მტერი, რომელიც ცდილობს რაღაცა არეულობა გამოიწვიოს, ომიანობა და ასე შემდეგ. თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი მიზანი არის სწორედ შიდა აუდიტორიის კონსოლიდირება გარკვეულ იდეაზე, მიზანი ყოველ შემთხვევაში ესეთი შეთქმულების თეორიების, თუმცა ვხედავთ, რომ და ამაზე არაერთი საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაცია წერს, რომ რუსული ეს ჰიბრიდული მოქმედება, რომელიც საკმაოდ წარმატებით და აქტიურად გამოიყენება თვითონ რუსეთის ტერიტორიაზე, სხვა ქვეყნებზეც ვრცელდება. ამ საკითხზე რომ ვისაუბროთ, აი რუსეთი როგორ ავრცელებს მისთვის, კრემლისთვის სასარგებლო გზავნილებს, კრემლისთვის სასარგებლო იდეებს სხვა ქვეყნებში და რომელი ქვეყნები არიან ძირითადად სამიზნეები? ხო, ნუ ძირითადად მაგალითად აი სულ ახალი მაგალითი მინდა მოვიყვანო, ეს არის ვენესუელა, როდესაც კვლავ ეს ამერიკა წარმოჩენილია როგორც მტერი და აქტიური დეзинფორმაცია, პროპაგანდა მიდის ანტიამერიკული ვენესუელაში და მადურო ცდილობს, რომ გარკვეულწილად კონსოლიდირება მოახდინოს სწორედ ამ საფრთხის წინ. ნუ რეალურად ვენესუელისთვის დღეს საფრთხეს წარმოადგენს ამერიკა, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული მოქმედებები დაიწყო ამერიკის ხელისუფლებამ ვენესუელის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ეს ძალიან აქტიურად გამოიყენება ასე ვთქვათ საზოგადოების კონსოლიდაციისთვის. ასევე ნუ ქართული deep state-ის მაგალითიც ვიცით ჩვენ, როგორ გამოიყენება ეს კონსოლიდაციისთვის და ძირითადად და ასევე სხვა ქვეყნებშიც, ეხლა უნგრეთშიც ვნახეთ ჩვენ გარკვეულწილად ესეთი ნარატივები ბოლო პერიოდში, სლოვაკეთშიც იყო ამაზე საუბარი და შესაბამისად ხო აი ეს თეორიები ძირითადად ასე ვთქვათ ვრცელდება გარკვეულწილად რუსეთის პრორუსული ორგანიზაციებიდან, ჯგუფებიდან, პოლიტიკური პარტიებიდან და ასე შემდეგ და ისინი ეხმარებიან ამის გავრცელებაში. ზოგადად როგორ მუშაობს რუსეთის სპეცსამსახურები სხვა ქვეყნებში, როდესაც ახდენენ გარკვეულწილად საინფორმაციო ომებს და საინფორმაციო კამპანიებს, ხო? ანუ ისინი თავდაპირველად შესაბამისი დანაყოფები ახდენენ კვლევას საზოგადოების, ახდენენ იდენტიფიცირებას თუ რა არის ყველაზე ისეთი თემები, რომლებიც მოქმედებს საზოგადოებაზე და ამის მიხედვით უკვე ისინი ცდილობენ, რომ აი სწორედ ის თემა შემოიტანო საზოგადოებაში, რის მიმართაც მოწვლადი არის და რაზეც ვთქვათ წამოეგება ის ადამიანები, ვინც ვთქვათ ამ ქვეყანაში არიან და ზუსტად ამ პრინციპით მუშაობს ეს რუსული საინფორმაციო ომი და რა თქმა უნდა შეთქმულების თეორიაც და ეს deep state-იც არის ამ საინფორმაციო ომი და ფსიქოლოგიური ომის ნაწილი. ჩვენ ვხედავთ, რომ რიგ ქვეყნებში ასეთი გზავნილები, იგივე deep state-ზე იქნება თუ სხვა, არის ხშირად თანხვედრაში და საკმაოდ მსგავს იდენტური გზავნილებია ხშირად. როგორ შეგვიძლია და არსებობს თუ არა იმე ვთქვათ მეთოდი ან დაკვირვება, რომ ეს გავაიგივოთ, რომ ეს არის უშუალოდ კრემლიდან მომდინარე გზავნილები? ზოგადად ძირითადად ეს deep state-ის კონცეფცია, რასაც ქვია, ეს მიმართულია აი სწორედ ამ დასავლური და დემოკრატიული ღირებულებების წინააღმდეგ, რაც მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებში არსებობს ხო? ანუ სწორედ ყველაფერი რაც ცუდი ხდება ხოლმე ქვეყანაში, ბრალდება deep state-ს, ხო? ანუ ეს დემოკრატიზაციის პროცესიც ძალიან ნეგატიურად წარმოჩნდება ხოლმე ევროკავშირიც და ნატოც წარმოჩნდებიან როგორც ვთქვათ ორგანიზაციები, რომლებიც ერევიან ქვეყნის სუვერენიტეტში, ცდილობენ რაღაც გარკვეულწილად რეჟიმის შეცვლას და ასე შემდეგ თუმცა რეალურად ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს ევროკავშირი არის ვთქვათ დემოკრატიის შუქურა, ასე ვთქვათ, სადაც წევრ ქვეყნებში არის ძალიან მაღალი დემოკრატიის დონე და სწორედ ამის შიში აქვს რუსეთს, იმიტომ რომ დემოკრატია რუსეთის რეჟიმისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხე და სწორედ მისი პოლიტიკაც მიმართულია იმით, რომ დემოკრატიული პროცესები მის საზღვრებთან შეაკავოს და ამისთვის ყველაზე ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის სწორედ ესეთი კონსპირაციული თეორიების გავრცელება, განსაკუთრებით აი მოწვლად საზოგადოებებში და შესაბამისად ის ამას ძალიან კარგად იყენებს და არქიტექტურულადაც ძალიან კარგად აწყობს ხოლმე ამ ნარატივებს, რომლებიც პირდაპირ აი რაღაც ფსიქოლოგიურად ურტყავს საზოგადოებას და ის ასე ვთქვათ იწოვს ამას და მის გავლენის ქვეშ ექცევა ხოლმე. რა განაპირობებს საზოგადოების მოწყვლადობას ასეთი მცდარი გზავნილების მიმართ? ნუ აქ რამდენიმე ფაქტორი არის, მაგრამ ნუ ორი ძირითადი ფაქტორი არის ის, რომ ნაკლებად ინფორმირებულია ხოლმე საზოგადოება და უჭირს ვთქვათ სიმართლის და ტყუილის ერთმანეთისგან განსხვავება, თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით უკვე იმდენად განვითარდა ასევე ხელოვნური ინტელექტის ჩართულობით ეს იგივე ფეიქ, დიფეიქები, იგივე ვთქვათ ეს რაღაც ნარატივები, ეს სოციალურმა ქსელებმა ძალიან შეუწყო ამ ნარატივების გავრცელებას და რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი იარაღი სწორედ სოციალური ქსელები არის, სადაც ის თავის დეзинფორმაციას და პროპაგანდას ავრცელებს და სწორედ ეს არის, რომ საზოგადოების ნაწილი არ არის მზად, რომ ვთქვათ შეისწავლოს ის საშუალებები, რითაც ხდება ამ ყველაფრის იდენტიფიცირება, იმიტომ რომ ბევრი ტექნიკური საშუალება არის, პროგრამული საშუალება, რითიც ხდება, ასე ვთქვათ, ფეიკების იდენტიფიცირება, ინფორმაციის გადამოწმება და ასე შემდეგ. მეორე მომენტი არის ის, რომ რიგ მოწყვეტ საზოგადოებაში არის განათლების პრობლემა, რაც ასე ვთქვათ, ასევე რუსეთისთვის ძალიან კარგი ფაქტორი არის, რომ გამოიყენოს თავის დეзинფორმაცია, იმიტომ რომ ეს ცნობილი ფაქტია, რომ როდესაც შენ იყენებ რაღაც დეзинფორმაციას და პროპაგანდას, ხო, ის უფრო ეფექტურია ისეთ საზოგადოებაში, ვისი განათლების დონე შედარებით უფრო დაბალი არის და უფრო ადვილად იჯერებს რაღაც ისეთ ტყუილებს, რომლებიც რეალურად არანაირი ფაქტებზე დაფუძნებული არ არის და შესაბამისად ეს განათლება და ეს ცნობიერების ამაღლება არის ორი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა და რა თქმა უნდა ამას სჭირდება მთავრობის ხელშეწყობაც, რომ მთავრობამ გამოიყენოს ყველა მის ხელთ არსებული როგორც სამართლებრივი, ასევე პოლიტიკური ბერკეტები, რომ მოახდინოს ამის ასე ვთქვათ გაქარწყვა. უწყობს თუ არა ხელს აი საზოგადოების მოწყვლადობის გაზრდას რუსული აგენტურული საქმიანობა მთელ რიგ ქვეყნებში? რა თქმა უნდა, ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში სწორედ ეს დეзинფორმაცია, პროპაგანდა და ფეიქ ნიუსები იქცა რუსული სპეცსამსახურების ერთ-ერთ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, იარაღად, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში რუსული სპეცსამსახურები ძალიან, ასე ვთქვათ, მასშტაბურად არიან წარმოდგენილები, მათ შეღწევადობის დონეც ძალიან მაღალი არის და თან ყველა სფეროში, ხო, ანუ ეს მოიცავს პოლიტიკურ სფეროს, ეკონომიკურ სფეროს, ეს მოიცავს რაღაც დიასპორებს და ასე შემდეგ, განსაკუთრებით ეს დიასპორა ძალიან აქტიურად გამოიყენება რუსული აქტივობებისთვის და სპეცსამსახურები ამას ძალიან კარგად იყენებენ, მათი საშუალებით, ასე ვთქვათ, ხდება ამის გავრცელება და ეს გავრცელება ძალიან, ასე ვთქვათ, კარგად არის ხოლმე ინტეგრირებული იმ საზოგადოებრივ მოწყვლად ფენებში, რომლებიც არსებობს ხოლმე და შესაბამისად ეს ძალიან კარგად არის გამოყენებული.